მისურვებ მე. შენ მისურვებ სიწყნარეს, სიმშვიდეს, რასაც შენ თავსაც უსურვებდი. დაგენებებინოს ისტერიკებისთვის თავი, იმიტომ რომ ისტერიული ხარ. ესეც სულ რაღაცა. და არაფერი, ბევრ კარგ ფილმს გისურვებ. იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი კაცი ხარ და ხედვა გაქვს ისეთი, რომელსაც ძალიან რჩეულები დააფასებენ შოთიკო და იცოდე რომ ეს ძნელი დასანახია, ასე ვთქვათ, გესმის? ვიღაცები არ არიან ესეთი რაღაცისთვის მზად და არ უნდა გიკვირდეს. და შენ შექმენი, შენი სრულიად განსხვავებული. მე მინდა მადლობა გითხრა შენ.